როგორ როგორ ხასიათი ხარ? აუ, ცაკაცი ზენკრა ზეთი განდო. აღან არ ვიცი რატომ განდო, ეს საიდან არის. მე გიმოხდა. ურემონტებ შეცლებების და გვარაც. ობა ევაკუატორზე დაუზია. კაი, ანაყინი? ხო. ჯერ შოკოლადე. აა, ჯერ შოკოლადები უნდა შეჭამო და მერე თეთრი? უი. ახლა გამოვედით ტრასაზე, სადაც უნდა ჩატარდეს შეჯიბრი. აა, შეჯიბრი გამართება წნორი სიღნაღის გზაზე, რომელიც შედარებით უფრო მარტივი არის სხვა სიღნაღის გზასთან შედარებით, თუმცა რა თქმა უნდა ამ გზას აქვს თავისი დამახასიათებელი თვისებები, რომელიც პრინციპში აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ კარგი შედეგი ვაჩვენოთ. შოვით აბა. ბიჟარეს. ბიჟას ვამაგრებ ციგანში. ფოსიკაცი უკვე ბიჟა. აა, ერთი ანეკდოტი მოგიყვარს. აა, არა, არა, უღონდაც არა. მოკლედ, აა, ტრამპი დაიჭერს ოქროსთელს რა. ხოდა? ეს ოქროსთელზე ნორო ყველაფერი გაქვს საერთოდ რა. ვაფშე ყველაფერი გაქვს და აა, ერთი სურვილიო და შეგისრულებო რა. ერთი წამით არ ვცალიო. ერთი სურვილიო და შეგისრულებო რა და ტრამპმა კაროჩი ყველა სომეხი გაწყვიტა მაშინ უცებ რა და ოქროსთელმა ვერაო რა მეცევანი დანორო რა. დილა მშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით ისევ სიღნაღიდან. ისევ 40 გრადუსია და ისევ ძალიან ცხელა. უკვე ძალიან ცხელა. ძალიან ცხელა, ორი ძალიან ცხელა ერთი შემქმნელებისაგან. კარგი. რა მოემზადებით ახლა პირველი სტარტისთვის? ყველაფერი რიგზია პრინციპში, ერთადერთი პრობლემა რაც შეიძლება შეგვეთქმეს. აა, ისევ სიცხის გამო არის, წინაზე ცოტა გადაგვიხურდა მანქანა. ახლა ახლა 1-2 გრადუსით უფრო დაბალია ტემპერატურა და მაქსიმუმი მოკლედ ვისტარტებით მალე. ჩვენ მანქანას ისევ პრობლემა შეექმნა წყალთან დაკავშირებით. ტემპერატურა მოიმატა, უკვე წყალმაც გაცხელება დაიწყო უკვე შუა გზიდან. ესე რომ მაღალ ბუს უკვე ვერ გაუწყო და შესაბამისად მომწევს უფრო დაბალი წნევი ციარული და შედარებით ნელი მანქანა. ზოგადად როგორ ხასიათზე ხარაბა? მეორე მაპით თავიდან მაგრამ წამოვედით, მაგრამ აბა ვერ გაგაჭა. გადაჭდა პირველად მანქანაზე. ჩამოვარდა დრონი. ოხ და შაკოს დრონი კონა ჩავარდა. დრონი ჩავყევი მეც. მოკლედ დავიძარი მეორე ავაიკონ. იუდი ვარ ესე ფიდა და ხინა. აი ვარჯიში ჩავარდა. ფიდა უნდა იყოს. მეორე სიჩქარეში ჩავაგდა უცე ბახტა ძალიან დიდი გამოგურცული აქვს შიგნით საქარე მინაზე. როდ სანდრო მეუნება ის გინდა თუ არა ბავშვებმა ქვა გვესროლეს. მე კი რა ქვა გვესროლეს გზამი კარნახე მე. კურიოზი თუ გინდა პირდად. მე რო ჩამოვედი გავიგე რომ ჩემი გუნდის დრონი იყო და დრონი ბევრად ზურიღეს მოგეხსენა დიდრე საქარემინა. ამიტომ საქარემინა დავსკოჩოთ და ბოლოს განვაგრძობ. დარდო მხოლოდ დრონს. ამე შოუ დავინახე
ცხვირი წავიდა აუშვი, ჩავაყენე მეორე მივეცი რომ რესკათაუში რომ მოწყვეტილიყო, მოწყდა ტრაკი და ცხვირი გახუხდა მე და ამოვედი და ამოვედი. მადი ვარ ჯარჯული ხონდა? და მე გაუბრაზე და ჩავრთი ანტილაკი. ეს დრო სადმე ხო უნდა ამოვიღო? სამხრეთის გარში ხო არ მოიწენე. ცოტათი რა. სამხრეთთან ერთად ციარული მაიწყო ეფექტი და აზრი აქ წავატანე. რა ჩანჩუპა აბანიაკი სექსუალურად უნდა ჩაკვიჩონ ჩვენ არის როგორ უნდა ჩაკვიჩო ესე ნუ თვალები ზემოთ უნდა წაიღო აკოცი ხელაშვილის გუნდი. გზა როგორ მოხდა? გზა არის ძალიან კარგი. კარგი მოსახოებია. რაც თავარია. წინა გზასთან შედარებით, ანუ ანაგასიყნასთან შედარებით, გვერდით ბეტონები არ არის და ანუ შედარებით უსაფრთხოა მანქანისთვის და შვიდა დავდივარ ვერო. კარგი. სახიფათო მომენტებიც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრად მეჩვენია ვიდრე წინა სეზონში. ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ ხოლმე, ეს უკვე ზუსტად ემთხვევა ხოლმე მე. რამდენი ვარ? შენი ვრაც ყველაფერი ჩვენიერი ამოვლა. შემართებით ხასიათი. წინასთან შედარებით როგორი? ბევრად უფრო თავისი და ბევრად უფრო მარტო. მანქანა საჭკარტა, ხო? კი. ძალიან და ძალიან კარგი. არ ეთქობა მანქანა. ძალიან კარგად გას მანქანა. ჩვენიერი. ინციდენტის გარეშე მაინც ვერ დავამთავრეთ ერთ შეჯიბრი რა. მომხავარია რომ დაფინიშდა მაინც. დაფინიშდა. აი, შემდეგისთვის უფრო კარგად მომემზადებ. ორჩა შეჯიბრი იყო მცირე ინციდენტები, თუმცა ყველაფერი მშვიდობით დასრულდა. ახლა დავტვირთეთ ავტომობილები და ვამგზავრებთ თბილისში და ვამშვიდობთ სიღნახს ზუსტად 1 წლით. შემდეგი ვიდეო ალბათ ცოტათი უფრო განსხვავებული იქნება, ამიტომ ისაც გაინტერესებთ.
აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ, მომწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ და მოკლედ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.